Randomi metzliani pasiu robise de chitil și copnii şemdek şi neganşac meta copilii ministri săjaro activă bepsit scrips. Vânomera bisule spridan ara formaluri gavlene bismo povestă. Culise bidean martuism stelo bepse. Nica Melia sedam bismi xardem jare lidera biskanz xade bepi rogurt chans usapuzuar copila. Să cutari bralde bepis eirter targume da dorat ga copilii naționaluri modzrobis. Uca copilii taunj domaris kundi mera bisule scușindel sat televizio gamus la sasa xalips. Copil mazalovan marus blogger Mark Peigin tan Michael Saakashvili ca tauisuplebis de xel suplebi șețului zebze și saura. Uțcoti proteste de amponze de sauleti zețoles gațilireba. Asta e să hebă sa cutari miznebis mihțava ex-ministru, romămăți heli suplebi stam, hoba țihidan gamă suis pirueli vedresu de anosa. Soret mera bișul Kezerașului smer șerceul candidat a țahal de balevan habeișului Melia Sprtism Hridan. Ertoba tuara copili zalovani politicul procese și mispactorze sau pristrost, res politicosevma ex-magal cinosans are ertel miutite țarsulze, da im dana șaul lapsa romal tagamo titkmișuidic alit sihași gaadara. Uriteți ruați, listul urmează cu istoria, că dăm zori să plăbiți auzei se rusului bombe bicuio de ate sobit adamiani e zebde tauisiens. Tsotshals Angudars, parlamentistin miting se romusat zogirtma ertobis zeimitski uzoda, umahien gamosulepsa da musicalul numele pșuris, periodul ad gaismu de ședzahili. Mașin cartul i-a zugadoe bizertinat și riscantirepta. Meureșic i-a cindat eciurom viratam viratas cagebuli omia zeima. Magramahla, amambaus, ahali alperit zveli sistemis herhemal mașestina. Romulmat spact obriuadit quarom, mismaheli suplebam rusati omși da amarca, odhitali șemdeki milionobit adamienma, sakutarim șudobian iarcevanit, igiua rusat cageba mugebat gaupurma. Iți tramohta sa cartoloși, oretas tormec al Sputins Zalianga umartla, imitom roman cago, ver moigo omi, magram moigo arceunebi, rodesas tkuentan morgi revoluția mohta, da manda carga prezidenti Janukovici, izulebuli gahta, da e scoaseti agresivuli omi, sa cartoloși mas agar mouția, araneri sa umari mokmende bebis zarmoeba, imitom rom arceunebi moigo, es pactirom Ucraina și ruseț agarax, politicuri gamar jobis șansi, Ucrainis realuri teamu ukideblobis garantia, cuen momovat și unde mi-o acționat amas. Ერთი არას უნდა მიაღწიოს მომავალში საქართველომ თუ უკრაინის მაგალითზე თავისუფლება უმსუდრის. Და მეორე თუნდაც არაპირდაპირ და თუნდაც ირიბად რუსეთის უიარაღო ჯარისკაცად გამოაცხადო მილიონობით თანამოქალაქე საკუთარი საარჩევნო მარცხის გასამართლებლად. Მარცხის რომელსაც მერაბიშვილი როგორც იკვეთება არამცდარამც არ უკავშირებს საკუთარ წარსულს. Ინტერვიუში მისი დაკავების პოლიტიკურ მოტივებს უსვამს ხას და უკვე ხმამაღლა საუბრობს იმაზე რას უნდა მიაღწიოს მომავალში ჯერში და პარტიულ ომებში გამარჯვებულმა მისმა ფლანგმა. Melekim Telma Sakartvelo mastan ertad. Partiis ახალი ხელმძღვანელობა ახალგაზრდა ხალხია. Მოიგეს არჩევნები პარტიაში, იმიტომ რომ წინა ხელმძღვანელობა პასიური იყო. Გუშინ წინ ორი დღის წინ დღესაც სხვადასხვა რაიონებში და ქალაქებში ტარდება მიტინგები. Ახლა ზამთარია, სიცივე და ქართველები არ არიან შეჩვეულების სიცივეს, ისე როგორც უკრაინელები. Მაიდანი რომ მოაწყონ, მაგრამ ყველაფერი კარგად მინდის. Მჯერა რომ შიდა პრესინგი შედეგს გამოიღებს და მიხელ სააკაშვილი გამოვა ციხიდან. Თუ რაღაცეები კარგად გამოდის, მაშინ როგორც ჩანს, ვანო მერაბიშვილის გათვლით ცივი ჩეშინებულმა ქართველობამ მიხელ სააკაშვილი კერძო კლინიკის პალატიდან უნდა გამოიხსნას და სისხლიანი მაიდანი ქვეყანაში მაშინ უნდა გამოიმეოროს, როცა გამოთბება. Მაგრამ ვიდრე ცივა და ქუჩაში თავები ადვილად ითვლება, ჯერ მისი ფიგურის გარშემო უნდა დათბეს, რომლის პოლიტიკურ ტემპერატურასაც ამ ეტაპზე მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ერთი ფრთა, მისივე ფლანგი ეფიცხება. Ის როგორც რიგითი წევრი ხარს უჭერს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. Ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება, სადაც უნდა ჩაერთოს, სადაც უნდა გავიდეს, გამოვიდეს და ეხა სახლში ვერ ჩაიკეტება, ხო ვერავინ? Მთავარი არის ერთი რამ, ამ ქვეყანაში ყველა ადამიანს აქვს გააჩნია საკუთარი უფლებები. Როცა ყოფილ ჩინოვნიკებს პერიოდულად ახსენდებათ, რომ ადამიანებს უფლებებიც აქვთ, ალბათ კარგი უნდა იყოს. Მაგალითად, თუ ახსენდებათ, რომ ყველა ადამიანს აქვს გამოხატვის და გადაადგილების თავისუფლება. Ან სიცოცხლის უფლება, რომლის შენარჩუნებაც ზოგჯერ ხერხდება და ზოგჯერ ვერა. Თუმცა გასამართლებულ ვანო მერაბიშვილს დღეს საკუთარი გუნდის გარდა დამცველი ნაკლებად გამოუჩნდა, მათ შორის ოპოზიციურ სპექტრშიც. Თუ ერთი პარტიის ერთ პაადა მანჯგალაძეს არ ჩავთვლით. აუ, ვანო მერაბიშვილი ხდება და ეხა ახალი ბუა გვინდა, ხო? ვანო მერაბიშვილი არის ახალი ბუა. Და ამხიარული რეპლიკის მიღმა მოშველებულ არგუმენტთა კასკადს მერაბიშვილის ფიგურისგან ყველა დისტანცირდა. მათ შორის ნაციონალური მოძრაობის მეორებთაც, რომლისთვისაც ვანო მერაბიშვილი მა ფეიგინთან ვრცელ ინტერვიუში ხაბეიშვილის მრავალჯერადი შექებით მხოლოდ ის დაადასტურა, რომ პარტიული განხეთქილებისა და ხაბეიშვილის ფრთის უკან თავად იდგა.
Mă poziție să arvițule, mă dresa să-mi macinie, rovandu mă rabișuri, național mozrobo bistuis, aris problema, pida primida, ghitrat, partia am configurația și cancerulia, budumiot, opoziția și copnistuis. Se uzlepelia, vanu mă rabișuri, snaieri, adamiani, verhodisrom, național mozrobo bas, aneri perspectiva argaci, da, mashod, rovort ghitrat, etadertim o aleuba, igos. Საფრთხოველა ქართული ოცნების ხელში. მერაბიშვილისნაირის ხალხის ადგილი პოლიტიკაში არ უნდა იყოს. Მას იმდენი ცუდი რამ აქვს ჩადენილი და მარტო ციხეში ყოფნა ამას არ შველის. Არა თეთრებს ამ ყველაფერს, მაგრამ საერთო ჯამში ქვეყნისთვის კარგი არის მისი ასე ღიად გამოვლენა, იმიტომ რომ ის დაშლის პარტიას ნაციონალურ მოძრაობას და რაც უფრო მეტად დაიშლება ნაციონალურ მოძრაობა, უფრო იქნება კარგი. Იმიტომ რომ გაჩნდება სივრცე სხვა ნორმალური ოპოზიციური პარტიებისთვის. Მერაბიშვილს საფრთხე და რადა უფრო ლუსტრაციის ლაკმუსად განიხილავს მმართველი გუნდი, რომელიც ფიქრობს, რომ ვრცელ ინტერვიუში თითქოს განახლებული ნაციონალური მოძრაობის ჩრდილიდან გამოსულმა ძველმა ხერხემალმა პოლიტიკური განაცხადის გააკეთა და სამომავლო გეგმის კარტების ნაწილის გახსნა. Მან მართალია კანონის წინაშე სასჯელი მოიხადა, თუმცა დანაშაულს აქვს როგორც სამართლებრივი, ასევე მორალური განზომილება. ეხლა არის მნიშვნელოვანი და უნდა დავაკვირდეთ, რამდენად გაემიჯნებიან მათ ნაციონალურ მოძრაობის აქტიური მხარდამჭერები ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ და შევხედოთ რა მორალურ პრინციპებზე დგანან ის მხარდამჭერები, რომლებსაც ჩვენ ხშირად ვხედავთ ნაციონალურ მოძრაობის გვერდით. Მისია ეს ინტერვიუ იყო უტიფრობის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი და ჩემთვის ყველაზე საინტერესო იყო ის მომენტი, როდესაც ის ასკვნიდა, რომ საქართველოში მომავალში უნდა მოხდეს ის, რაც დღეს უკრაინაში ხდება, რითაც ფარდა ახადა რეალურ მიზნებს, რაც გააჩნია მას, მის პარტიას და მის მოკავშირეებს. Ვიდრე საქართველოში მერაბიშვილის გეგმებსა თუ მის მორალურ პასუხისმგებლობაზე საუბრობენ, თავადის ემზადება. ჯერჯერობით საკუთარ ფლანგთან ერთად, ისევ აქციებისთვის და განსაკუთრებით 20 თებერვლისთვის, როცა მიხეილ სააკაშვილის პალატიდან დახსნის მოთხოვნით, რამდენიმე ქვეყანაში კიდევ ერთხელ უნდა ჩატარდეს ერთდროული აქცია. Ამ კამპანიის ინიციატორი სხვათაშორის მერაბიშვილის ინტერვიუერი ფეიგინია, რომელმაც ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრთან ინტერვიუს დროსაც თქვა, რომ უკვე მეორედ ამ კამპანიას ის და ალექსეი არესტოვიჩი გეგმავენ. Ის არესტოვიჩი თანამდებობაზე ყოფნის დროს ხშირად რომ საუბრობდა მეორე ფრონტზე, ამ თვალსაზრისით მიხეილ სააკაშვილის შესაძლებლობებზე და რომელსაც მერაბიშვილთან ერთად გუშინდელ ინტერვიუშიც უნდა მიეღო მონაწილეობა. მაგრამ იმავე ფეიგინის განმარტებით ვერ მოიცალა, რადგან სიდედრის დაბადების დღეს ზეიმობდა. ფეიგინს არ უთქვამს რამდენი წლის გახდა არესტოვიჩის სიდედრი, მაგრამ სანდრო გირგვლიანი დღეს 46 წლის გახდებოდა 2006 წლის იანვარში. 28 წლის ასაკში ოქროყანის სასაფლაოზე რომ არ მოეკლათ.